მოგესალმებით, ეთერშია გურიის ახალი ამბები სტუდიაში, თქვენთვის გიორგი დოლიძე მუშაობს. ოზურგეთელთა საპროტესტო შიმშილობას დღეს ფოთელი დეპუტატით შეუერთდა. დარეჯან ხვიტარია ბესო ქათამაძეზე თავდასხმისა და გამოუძიებლობის ფაქტს ოზურგეთელ კოლეგებთან ერთად გააპროტესტებს. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. ფოთი, ბათუმი და სამტრედია დღეს ოზურგეთელი კოლეგების მხარდასაჭერად და სოლიდარობის გამოსაცხადებლად აღნიშნული ქალაქებიდან ჩამოვიდნენ. ფოთელი ქალბატონი დარეჯან სხვიტარია კი თანაპარტიელებს შეუერთდა და მათთან ერთად შიმშილობა დაიწყო. აჭარის უზენაესი საბჭოსა და სამტრედია ფოთის თვითმმართველობის წარმომადგენლებმა კოლეგებს თანადგომა აღუთქვეს. მომხდარი ფაქტი და ძალადობა დაგმეს. მათივე განცხადებით, ქვეყანაში გამეფებული დაუსჯელობის სინდრომი და ქაოსი გააპროტესტეს. Солидарობას უცხადებ ჩვენს მეგობრებს და მეც ვაცხადებ დღეიდან შიმშილობას. ვინაიდან გამეფებულია დაუსჯელობის სინდრომი, თუ ხარ ოცნების წევრი, ყველაფრის უფლება გაფამქვეყნად, თუ სხვა პარტიის წარმომადგენელი ხარ, სუნთქვის უფლების საშუალებასაც არ გაძლევენ. ამიტომ ეს უნდა დამარცხდეს დაუსჯელობის სინდრომი და სამართალმა უნდა იზეიმოს. ქართული ოცნება დღეს, როგორც ხედავთ, უპასუხისგებლოთ აგრძელებს დამოკიდებულებას, შიმშილობას, როგორც ხედავთ, აგრძელები ბიჭებით, არც ერთი მათგანი არ მოსულა და არ დალაპარაკებია, საუბარიც კი არ უცდიათ მათთან, მაგრამ მარტივი მოთხოვნა, კანონიერი მოთხოვნა და ვალდებულები არიან, როგორც ჩანიშნონ საკრებულოს ხომა, თუმცა ბოლო ვადას წურავენ, ეს სასაცილო და სამარცხვინო საკრებულოს თავმჯდომარემ გამოვიდა და ერთ-ერთ წევრს მოშიმშილეს უთხრა გადადეგ, საიდან უნდა გადადეს. მათი უნიათობა, უნარობა და უცოდინრობა ყველგან ვლინდება და როგორც ხედავთ, ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ ამ ბრძოლას, მივიყვანთ ბოლომდე. ჩვენი აქ მოსვლის მიზეზი ეს არის, სოლიდარობა გამოუცხადეთ ბიჭებს და ბუნებრივია ეს თითოეულ ჩვენგანს ყველას უნდა აწუხებდეს, მათ შორის ქართული ოცნების საკრებულოს წევრებსაც, ვინაიდან ესეთი ძალადობა საბოლოო ჯამში თუ დაუშვილი დარჩა, ეს გადაედება მთლიანად მთელს ქვეყანას და საბოლოო ჯამში მიგვიყვანს ძალიან ცუდ შედეგამდე. სოლიდარობის გამოსახატად დღეს მოშიმშილეებთან მივიდა ოზურგეთის საკრებულოს წევრი ლევან მგელაძე. ნამდვილად აღშფოთებული ვარ მომხდარი ფაქტის გამო. სოლიდარობას უცხადებ ამ წუთში მოშიმშილეებს. ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა რომელი პარტიის წევრი იქნება, რომელი მიმართულების წევრი იქნება. ჩემთვის მთავარია რომ მოქალაქეები იყოს დაცული და არ კონდეს იმის საშიშრება რომ ვიღაცა მოვა და ხვალ ამას ჩაატყავს თავში. თქმა უნდა მნიშვნელოვანია იქიდან გამომდინარე ეს არ არის მხოლოდ ბესო ქათამაძის პრობლემა და მხოლოდ ოზურგეთის საკრებულოს პრობლემაა. ეს ფაქტი თუ იქნება ესე გატარებული როგორც ხელისუფლების ჩვევია მიაფუჭეჩოს და არანაირი გამოძიება არ მოხდეს და არანაირი პოლიტიკური პასუხისგებლობა არ იყოს, ეს ფაქტი გადავა ხვალ ფოთის საკრებულოზე, ზეგ სამტრედიის საკრებულოზე, ეკრება ისეთივე მოძრაობაში იქნება, როგორ უძრაობ მოძრაობაში არის ქართული ოცნება. მდუმარებით, ჩუმად, მოპარვით. ხვალ ერთ შეარტყამს, ზეგ მეორე შეარტყამს და გაგრძელდება. ამიტომ მნიშვნელოვანია მორალურადაც. როგორც ცნობილია, ოზურგეთის საკრებულოს ნაციონალური მოძრაობის დეპუტატები უკვე მესამე დღეა საკრებულოს თავმჯდომარის მისაღებში პროტესტის ნიშნად შიმშილობენ და საკუთარი მოთხოვნების დაკმაყოფილებას ითხოვენ. შიმშილობის მესამე დღე. ოზურგეთის საკრებულოს მისაღებში ნაციონალური მოძრაობის წევრების აქცია გრძელდება. ნაციონალები მოთხოვნების შეუსრულებლობის შემთხვევაში პარასკევს ფართომასშტაბიანი აქციითა და პიკეტირებით იმუქრებიან. ნაციონალური მოძრაობის რაიონული ლიდერები ხელისუფლებას ოზურგეთის საკრებულოს წევრის ბესო ქათამაძის ცემის ფაქტზე დამნაშავეთა დასჯისთვის ვადას პარასკევამდე აძლევს. დეპუტატები შიმშილობას საკრებულოს მისაღებში უკვე მესამე დღე აგრძელებენ. როგორც მოშიმშილეები ჩვენთან საუბარში აცხადებენ, ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები მათ მოთხოვნებსა და წერილზე რიგარეშე სხდომის ჩატარებასთან დაკავშირებით რეაგირებას არ ახდენენ. ანუ ყველაფერი უცვლელია, ისეთივე ცინიკური და მოკიდებულება აქვს, როგორც მანამდე ჰქონდათ, ადამიანებმა ჩაიდინეს კონკრეტული დანაშაული და ჩვენ ვიცხოთ, რა იყო პოლიტიკური თანამდებობა, იმიტომ რომ ქართული ოცნება როცა მოვიდა ხელისუფლებაში, იყო და სიტყვის თავისუფლება, დემოკრატია, ყველაფერი რაც ცუდი იყო, ნაციონალების ბრალი იყო, ყველაფერი გადაიმხეს და გადაიმტრიეს თავზე რა. ესე როგორც უკნიდან მოპარვით, ისევე გადაიმტრიეს თავზე დემოკრატიაც. ხედავთ, ეს მესამე დღეა, შიმშილობთ ადამიანები, გუბერნატორის მოადგილე ჩამოდის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილესთან, გადიან კონსულტაციებს საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე არის გუბერნატორთან და რაღაც საქმის შეთითხენას აპირებენ იმის ნაცათო საკრებულოს
Tukat sagravlo stomiz danishnoz zainteresua ra aris aseti raver tsagitxes ertabakhis purtselsi da raver azri ver gamoitaris ro pasokhi gaqtsen ra aris aseti ro 3 dgis vada dajirda sagravlos tavjdomaris imistvis ro pasokhi gaitsa bolobolo is adamebi apireben tu arapireben sagravlos stomiz chanishnas natsulat amise iseni dakavebulebi arian darbian praktikulat aravin ar dadis samsakhurshi ar modian da sagravlos tavjdomaris saerto tualat aravis ar unakhavs ertaerti ჩვენ ვხედავთ გიორგი ღურჯუმელიძეს, რომელიც ამ პროცესების მონაწილე არის და ამ ჯგუფის, ესე ვთქვათ, შეიძლება ვთქვათ, რომ წევრი არის და მთელი დღეების განმავლობაში დარბის გუბერნატორთან და კონსულტაციებს გადის, თუ რამერად შეიძლება ამ ვთქვათ, ჩაფარცხონ ეს საქმე. ოზურგეთის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე აცხადებს, რომ ფრაქცია ნაციონალებიდან შემოსულ განცხადებას დათქმულ ვადებში უპასუხებენ. ეს ვადა კი 21 ივნის იწურება. რაც შეეხება გუბერნიაში შეხვედრებს, გიორგი ღურჯუმელიძე აცხადებს, რომ მას საქმიანი შეხვედრები ნებისმიერ სამთავრობო სტრუქტურებთან აქვს. ოდი დაიწყოთ იქიდან, რომ კონტაქტზე არ გამოდიან, ესეც არის ჩაულებრივი ყვილი, იმიტომ გამომდინარე იქიდან, რომ როდესაც სამსახურში მოდივარ და ან ვთქვათ მოძრაობ, ყოველთვის ეკითხები, რაიმე პრობლემა ხარ აქვს, რაიმე შეფერხება ხარ აქვს და მათგანაც დასტურია, რომ მსგავსი პრობლემა არ ქონიათ, რაც შეეხება ჩემს მთელი დღის განმავლობაში საქმიანობას, რა თქმა უნდა, ეს ხება სხვადასხვა სახელმწიფო უწყებებთან ურთიერთობას და დღესაც დაკავებული ვარ სამსახურებრივი საქმიანობით მათგან განსხვავებით. შესაბამისად, რაც შეეხება პასუხს მიიღებენ კანონით დადგენილ ვადაშეს უკვე არაერთხელ თქვი და კანონის უგულებელ ყოფა თუ უნდათ და კანონის გვერდის ავლით თუ უნდათ, რაღაც პასუხების მიღება, მე არ ვიცი ხა პირადი ურთიერთობები და ოფიციალურად მოწერილობაზე მიიღებენ ოფიციალურ პასუხს. დღეს იყო სოფლის მაჟორიტარი დეპუტატი მოსული, პირადად კონკრეტულ ფაქტს გეტყვით სოფლის პრობლემასთან დაკავშირებით, რომელიც ქონების ეროვნულ სააგენტოსთან არის გადასაწყვეტი, ასევე გუბერნიის ჩართულობი და შესაბამისად ბატონ არჩილ ყაზაიშვილთან ვიყოფოდით ამ საკითხზე, მე და ნატანების დეპუტატი. შეგახსენებთ, რომ ოპოზიცია ინციდენტში მონაწილეა ქართული ოცნების ყველა დეპუტატის დასჯას და მათთვის მანდატის შეჩერებას ითხოვს. მოთხოვნების შეუსრულებლობის შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობა პარასკევს ფართომასშტაბიან აქციებს აანონსებს. ჩოხატაურში ნაბეღლავის ქარხანაში მედიატორი მოეწყო. ჟურნალისტები მინერალური წყლის ჩამოსხმის შეფუთვისა და ყველა ეტაპისთვის საჭირო ტექნოლოგიის სპეციფიკას ადგილზე გაეცნენ. ნაბეღლავის ქარხანაში მედიატორი რეგიონული მედიის წარმომადგენლებისთვის მოეწყო. ნაბეღლავმა ჟურნალისტებს ქარხანის მუშაობის სპეციფიკა გააცნო. მედიის წარმომადგენლები მინერალური წყლის ჩამოსხმას, შეფუთვასა და ყველა საჭირო პროცედურას ადგილზე გაეცნენ. ქარხანა საქართველოს ბაზარზე ნომერ პირველი მინერალური წყლის ნაბეღლავის მწარმოებელია. წარმოება 1997 წლიდან წყალი მარგებელის მიერ დაიწყო, ხოლო უახლესი ტექნოლოგიებით აღჭურვილი ქარხანა სოფელ ნაბეღლავში 2017 წელს გაიხსნა. ქარხანა თანამედროვე ინდუსტრიის თვალსაჩინო ნიმუშია. იგი თანამედროვე სტანდარტებს სრულად შეესაბამება. განსაკუთრებულია ნაბეღლავის შეფუთვის დიზაინიც. მრავალპროფილური უალკოჰოლო სასმელების ქარხანა მინერალურ წყლებთან ერთად სხვა პროდუქტებსაც აწარმოებს, როგორიცაა ავსტრიული კომპანია რაუხის წვენები, ცივი ჩაი, ლიმონადი და სხვა უალკოჰოლო სასმელი. ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია, რომ საქართველოში წარმოებული საერთაშორისო ბრენდის პროდუქტი მრავალ ქვეყანაში ექსპორტზე გადის და წყალი მარგებელის ქარხანა საექსპორტო რეგიონული ჰაბი გახდა. ხელოვნება მშვიდობისა და შერიგებისთვის. გურიის ახალგაზრდულმა რესურსცენტრმა ტოლერანტობის თემაზე საზოგადოებას ფორუმ თეატრის სპექტაკლი უჩვენა. სად გადის ზღვარი საკუთარ და სხვის რელიგიურ გრძნობებს შორის? რატომ არის აუცილებელი და მნიშვნელოვანი ტოლერანტობა სხვა აღმსარებლობის მიმართ? რამდენად მარტივია ცხოვრება და ურთიერთობები, თუ კი აღნიშნული განსხვავებებით არ ვიხელმძღვანელებთ? ამ თემებს ეძღვნებოდა სპექტაკლი, რომლის რეჟისორი ავთანდილ სირბილაშვილია და რომელშიც ახალგაზრდებთან ერთად ოზურგეთის დრამატული თეატრის მსახიობებიც იღებდნენ მონაწილეობას.
სპექტაკლი იყო ტოლერანტობაზე და ეს მოუწოდებს ახალგაზრდებს რომ ვიყოთ ტოლერანტები და არ გავრიყოთ ადამიანის სხვადასხვა რელიგიის გამო რა. ანუ ჩვენი საზოგადოებიდან არ გავრიყოთ ადამიანები, ეს სპექტაკლი იყო 17 სოფელში ჩავატარეთ და ახალგაზრდები საკმაოდ კარგად იღებდნენ ჩვენ ნათქვამს და ყველა გვეთანხმებოდა, რომ ჩვენ არ უნდა ვიყოთ, არ უნდა გავრიყოთ ადამიანები, თუნდაც რელიგიის და თუნდაც სხვადასხვა შეხედულებების გამო საზოგადოებიდან. ახალგაზრდობის ცენტრი ხშირად გვიწევს ხოლმე ჩვენ ფორუმსიაც, სხვადასხვა თემების დადგმა სპექტაკლებს, სპექტაკლებისათვის. ახლა ძალიან საინტერესო თემა იყო, ტოლერანტობა. ეს იყო ჩემს პირველი ცხოვრებაში და ძალიან საინტერესო. სცენარი დავწერეს დაახლოებით 9:30-იანი სპექტაკლი ახალგაზრდობის და მოვიერთ 16 სოფელი. ეს იყო აჭარა, მოვიერთ ლანჩხუთი, ჩოხატაური და ოზურგეთისთავის თავად. თავს ძალიან კარგად მიიღო მაყურებელმა. ეს საჭირო იყო თემა, ტოლერანტობა და ეს უცხოელ ჩვენია, ჩვენი საკუთარი, თუნდაც თომარ მოსპეძლობიდან გამომდინარე და სხვა ხასიათებიდან კიდევ. მაგრამ არსებობს ზღვარი ტოლერანტობასა და დაუშვათ განრისხებას შორის, აი სადღაც ეს ზღვარი თუ ამაზია მთელ სპეტალში. თუმცა ეს მიიღო და მაყურებელმა. მართლაც სადღაც ჩვენი კეთილგანწყობა სხვა ადამიანებს ისე სადაც წდება. რა თუ წდება, როგორ წდება? ამას უკვე სპეტაკში ნახავს მაყურებელი. რომ ძალიან კარგია რომ მსგავსი პროექტები ხორციელდება და ამის ძალიან დიდი მადლობა ახალგაზრდობ რესურს ცენტრს. ჩვენ უკვე დიდი ხანია თანამშრომლობთ და არაერთ პროექტში ყოფილვართ მართთან ერთად, როგორც დასი ფორუმ თეატრის დასი. და ეს პროექტი იყო ტოლერანტობაზე. ნუ ქართველები ტოლერანტული არი ვართ, მართალი გითხრათ. ნუ მაგრამ რაღაც მომენტებში კიდევ გჭირდება რა ერთმანეთის გვერდში დგომა და ესე იგი შეიძლება ადამიანს ჩაუტარო რამოდენიმე ტრენინგი ელაბარაკო რაღაც თემაზე, მაგრამ ეს ისეთ შედეგს ვერ გამოიღებს, როცა აი თეატრის ხერხით, წარმოდგენის ხერხით აჩვენებ ამას რეალურად, რა შეიძლება ამა თუ იმ ქმედებას მოყვეს რა. და ამიტომ ეს თამბეჭდავია ძალიან მაყურებლისთვის და ნუ პროექტის ფიქრობ რომ ძალიან კარგად ჩატარდა, ძალიან ბევრი მაყურებელი ჰყავდა და ჩვენ ყვაყოფილები ვართ. 2017 წლის სექტემბერში გურიის ახალგაზრდულმა რესურს ცენტრმა საინტერესო ინიციატივის განხორციელება დაიწყო. პროექტი, რომლის ფინანსური მხარდაჭერა რობერტ ბოშის ფონდმა და შავი ზღვის ნდობის ფონდმა უზრუნველყო, გურიის რეგიონის სამივე მუნიციპალიტეტსა და აჭარის, კერძოდ ქობულეთის მუნიციპალიტეტს მოიცავდა და 35 ახალგაზრდა მოხალისის აქტიური მონაწილეობით ხორციელდებოდა. პროექტის მიზანი გურიის რეგიონში მშვიდობის მშენებლობის, ურთიერთგაგებისა და თანამშრომლობის ხელშეწყობაა სხვადასხვა ეთნიკური წარმომავლობის ჯგუფებს შორის. თემატურმა სპექტაკლმა გურიისა და აჭარის რეგიონების 17 თემი მოიარა და სპექტაკლზე დასწრების საშუალება 900-მდე ადამიანს მიეცა. ეს მიზანი იყო ის, რომ ჩვენ ხელი შეგვეწყო ამ სპექტაკლით საზოგადოების ცნობიერების ამაღლებას, ზოგადად ტოლერანტობის საკითხებზე, რადგან ეს, როგორც ვიცით, ყველგან არის გარკვეულ სირთულეს წარმოადგენს და ამხრივ არაერთი პრობლემა არის თემში და სწორედ ამ მიზნით განხორციელდა ეს პროექტი. ეს სპექტაკლი, რომელიც დღეს ჩატარდა, ეს არის ერთ-ერთი დასკვნითი სპექტაკლი, რომელიც ოზურგეთში, ოზურგეთელი საზოგადოებისთვის ტარდება. თორემ ეს სპექტაკლი გამართა გურიაში და აჭარაში 17 თემში, რომელსაც სადღაც საერთო ჯამში 900 ადამიანამდე დაესწრო. პროექტი ხორციელდებოდა 35 ახალგაზრდა მოხალისის ჩართულობით. სპექტაკლი ძალიან კარგია, ასევე აუდიტორიის მობილიზება ძალიან კარგი იყო და მნიშვნელოვანია ხარისხი და შედეგი, რომელიც გაზომოთ ჩვენ შეგვიძლია ასევე დისკუსიების საშუალებით, რომელიც ტარდებოდა ყოფილი სპექტაკლის დამთავრების შემდეგ და დისკუსიები თუ მიმსჯელებს სპექტაკლს მართლა ძალიან დიდი გავლენა ჰქონდა საზოგადოებაზე. აღნიშნული ღონისძიება პროექტის ადამიანის უფლებების საკითხებზე ინფორმაციის გაცვლის პროცესის გაუმჯობესება ცენტრს და რეგიონებს შორის ფარგლებში დემოკრატიული ჩართულობის ქსელების მიერ ხორციელდება. ასეთი გახდა დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება. მე ახალი ამბები თვალდაგი ბრუნდებით, მადლობთ ყურადღებისთვის.